მე ვარ ქეთინო მერებაშვილი, პროფესიით მიკროპედიატრი და ჩემი საქმიანობა მთლიანად მიძღვნილია ახალშობილი ბავშვების შესაძლებლობების გამოყენებასა და მათ გამოჯანმრთელებაზე. მთავრობა გისმენთ. ეხლა რა არის მაუგლის მეთოდი? ეს არის სწორი კვება, დინამიკური ვარჯიშები, რომლებიც ერთი შეხედვით არის ძალიან ძნელი სანახავი, მაგრამ აჯანმრთელებს ისეთ ბავშვებსაც კი, რომელზეც მედიცინა კატეგორიულ უარს ამბობს. რამოდენიმე წლის წინ მეთოდი აკრძალეს, არ შემოწმებულა არც ერთი პაციენტი. მეთოდი გამოცხადდა საშიშად, არც ერთი მთავრობისთვის არ მიმართავს ოფიციალურად და მე ვფიქრობ, რომ დღეს შეიძლება ეს დრო დადგა და კიდევაც მივიღოთ ის, რაც ეკუთვნით ჩვენს ახალშობილ ბავშვებს. აკრძალვის მერე იმდენი ბავშვი გადარჩა ამ მეთოდით, რომ შენ მე რომ მიკრძალავ რაღაცას, უნდა დამისაბუთო, რომ ის არის ცუდი. ისე რომ ის აკრძალვა მე არ მიმიღია და არც არასოდეს არ მივიღებ. მზად ვარ შეხვედრისთვის, პაციენტები აგერ არის საერთოდ იცით ალბათ, რომ ხენაყოფით შეიცნობა, ხო? როდესაც მე მესაუბრებიან მტკიცებით მედიცინაზე და მეუბნებიან, რომ ბავშვი, რომელსაც ტვინში სისხლშაქცევით თქვენ დაუნიშნეთ უმოძრაობა, მე ვარჯიშით 15 დღეში გავწერე სახლში, თქვენ მე მიმტკიცებთ, რომ ეს მეთოდი არის ასაკრძალი, ეს საქმე არის მისახედი და თანაც სასწრაფოდ. არ ვარ მარტო, იმიტომ რომ ჩემს უკან მთელი მსოფლიო იცნობს უკვე ქართულ მაუგლებს. ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ ეს ჩვენი მეთოდი განიხილოს პარლამენტმა და ოფიციალურად იქნას დაშვებული.